გამარჯობა. როგორც ნობელის ლაურეატი და ანტიბიოტიკების აღმომჩენი დოქტორ ფლემინგი ამბობდა, ადამიანი, რომელიც ეთამაშება ანტიბიოტიკებს, მორალურად პასუხისმგებელია იმ პაციენტის სიკვდილზე, რომელმაც ვერ დაამარცხა ანტიბიოტიკო რეზისტენტული ინფექცია. ყველაზე დიდი საფრთხეს წინაშეც კაცობრიობა დგას. უფრო დიდი საფრთხე ვიდრე კიბო. ან უბრალოდ ანტიბიოტიკოების აპოკალიფსი. ეს BBC-ში, გარდიანსა და ყველაზე სახელგანთქმულ საერთაშორისო გამოცემებში გამოქვეყნებული სტატიების სათაურები. სანამ ანტიბიოტიკებს ვახსენებდი, ზოგიერთმა თქვენგანმა შეიძლება ჩათვალოს, რომ დღეს გლობალურ დათბობაზე, ატომური ომის საშიშროებასა ან სულაც ხელოვნური ინტელექტის აღზევებაზე ვაპირებდი საუბარს. თუმცა დღეს იმ თემაზე მინდა მოგიყვეთ და იმ საშიშროებაზე, რომელზეც ცოტა თქმენია. ანტიბიოტიკების რეზისტენტობა არის ბაქტერიების უნარი გამოიმუშავო მდგრადობა ანტიბიოტიკების წინააღმდეგ. ის ყოველწლიურად 25,000 ადამიანის სიკვდილის მიზეზი ხდება მხოლოდ ევროპაში, 35,000 ადამიანის შტატებში და მთელ მსოფლიოში რეზისტენტობა 700,000-მდე ადამიანის სიკვდილის მიზეზია. ბრიტანეთის მთავრობის მიერ ჩატარებულ კვლევაზე დაყრდნობით, თუ კი აღნიშნული პრობლემა იმავე ტემპით გააგრძელებს განვითარებას, ის ყოველწლიურად 10 მილიონი ადამიანის სიკვდილის მიზეზი გახდება, ხოლო გლობალური ეკონომიკური ზარალი 100 ტრილიონი ამერიკული დოლარი იქნება. მე ფარმაცევტების და ინტერპრენერების ოჯახში დავიბადე და ალტერნატიული ტექნოლოგიის ბაქტერიოფაგების შესახებ ჩემი ინტერესი 90-იანი წლებიდან მოდის, როდიდანაც ჩემი საოჯახო ბიზნესის ისტორიაც იწყება. და ამ დროიდან ჩემ მეხსიერებაში ბევრი არის ყოფილი საბჭოთა კავშირის და საბჭოთა ესთეტიკის მქონე ლაბორატორიების მოგონებები. დედა და მამა ფარმაცევტები არიან და სახლში ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ხშირად გაგონილი სიტყვა ფაგები იყო. და იქამდე სანამ BBC-ზე გავიგებდი რეზისტენტობის შესახებ, სახლში უკვე ხშირად მქონდა მოსმენილი მოსაუბრელი საშიშროების შესახებ ლამფის შუქზე. ჩემი ბავშვობის ინტერესი ცხოვრებისეულ მისიად გადაიქცა და 2010 წლიდან ბიოქიმფარმში სხვადასხვა როლს ასრულებ. მათ შორის მარკეტინგის, ბიზნესის განვითარების, ახალი პროდუქტების აღმოჩენისა და მათი შემდგომი კომერციალიზაციის მიმართულებით. მე ჩემ თავს მეცნიერს ვერ დავარქვა, თუმცა მართვის თანამედროვე მეთოდების აუცილებლობიდან გამომდინარე, შესაძლებლობა მომეცა არაერთი სასარგებლო და ინოვაციური პროდუქტის შექმნაში მიღება მონაწილეობა. ანტიბიოტიკო რეზისტენტობა, ან უბრალოდ რეზისტენტობა, ნიშნავს ბაქტერიების უნარს გამოიმუშავონ იმუნიტეტი ანტიბიოტიკების წინააღმდეგ. და მათი ძირითადი გამომწვევი მიზეზი ანტიბიოტიკების ჭარბი და ირაციონალური გამოყენებაა. მაგალითად, მედიცინაში ჩვენ ანტიბიოტიკებს მაშინ უწყობთ რეზისტენტობას ხელს, როდესაც არასწორ დროს ვიყენებთ ანტიბიოტიკებს. ან თუ სწორ დროს ვიყენებთ, ბოლომდე არ მოყავს სამკურნალო კურსი. კიდევ ერთი და ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი კონტრიბუტორი რეზისტენტობის არის ანტიბიოტიკების ჭარბი გამოყენება ცხოველების ფერმებში. საკვები ხორცის წარმოების მიმართულებით და მთელ მსოფლიოში გამოყენებული ანტიბიოტიკების 80% სწორედ ცხოველების ფერმებში გამოიყენება და ქათმების, ღორებისა და ძროხების სწრაფად წონის მოსამატებლად. და მათ ჰიგიენის ფერმებში ჰიგიენის ჩენაცუნების იაფ ალტერნატივად. ამ წყაროდან მიღებული უმნიშვნელო დოზებით ჩვენ ვაძლიერებთ ანტიბიოტიკებს, ბაქტერიებს ანტიბიოტიკების წინააღმდეგ და აკუმულირებული ანტიბიოტიკები ყოველდღიურად ჩვენი მაგიდების, სამზარეულოების მაგიდებისა და რესტორნებში ხვდება. თუმცა პრობლემა აქ ამთავრდება და ფერმებში აკუმულირებული ანტიბიოტიკები და ნაკელი გამოიყენება იმუნდრების გასანაყიერებლად, რომელზეც მარცვლეული მოდის. ეს მარცვლეული ისე ფერმებში ბრუნდება ცხოველების საკვებად. ან დახლებზე პირდაპირ მომხმარებელთან და ასე ტრიალებს ერთხელ უკვე მირთმეული ანტიბიოტიკები მოჯადოებულ წრეზე. ფერმიდან მინდორში, მინდვრიდან ფერმაში და ანტიბიოტიკები და ბაქტერიები ამით მხოლოდ ძლიერდებიან. გაგიკვირდებათ და საქართველო ღვინის გარდა ფაგების სამშობლოც არის და აკვანი. და ეს ისტორია დაახლოებით 100 წლის წინ იწყება. 100 წლის წინ იწყება. ფელიქს დერელი, ფრანგული წარმოშობის კანადელი მეცნიერი, 1917 წელს ინდოეთში სახელგანთქმულ მდინარეში განგში სუფთა წრეების წარმოშობას აკვირდება. აღნიშნულ მდინარეს ჯადოსნო სამკურნალო თვისებებსაც მიაწერდნენ და ფელიქს დერელის დაკვირვების თანახმად, რამდენიმე თვიანი კვლევის შემდეგ
ის დაასკვნის და მისი ჰიპოთეზით კონკრეტულ წრეებს და სულ სისუფთავეს წარმოშობს უხილავი მიკროორგანიზმები, რომლებიც ბაქტერიებს ჭამენ და მათ ბაქტერიოფაგებს, ანუ ბაქტერიების ჭამელებს აქვს ძველი ბერძნულიდან. ის საფრანგეთში ბრუნდება და პირველი ეტაპისთვის პასტერის ინსტიტუტში მას უჭირს დარწმუნოს სამეცნიერო საზოგადოება უხილავი მიკროორგანიზმების არსებობაში და ტექნოლოგიის არწმუნოებაში, და რაც საკმაოდ ბუნებრივი არის, რადგან თუ გავითვალისწინებთ იმ პერიოდისთვის მიკრობიოლოგიის განვითარების დონეს, საკმაოდ ბუნებრივიც არის ეს. თუმცა აქ ყველაფერი არ თავდება და გახდება ამ დროს საქართველოში. საქართველოდან მეცნიერი გიორგი ელიავა პარის ვაქცინაციის ტექნოლოგიის შესასწავლად სტუმრობს. ის მთავრობის მიერ არის გაგზავნილი ამ მისიით და ორი მეცნიერის გზები იკვეთება. გიორგი ჯერ მხოლოდ მოწაფე ხდება ფელიქს ტერელის და შემდგომში ისინი უკვე მეგობრები ხდებიან. გიორგი ელიავა არწმუნებს ფელიქს ტერელს ეწვიოს თბილისს. და თბილისში ისინი ერთად არწმუნებენ იმჟამინდელ საბჭოთა მთავრობას შეიქმნას პირველი ბაქტერიოფაგებზე ფოკუსირებული კვლევითი ინსტიტუტი. ურბანული ლეგენდების თანახმად, პირადად სტალინის ინიციატივით 300 მილიონი რუბლი გამოიყოფა ამ კონკრეტული მიზნისათვის და 1934 წელს შენდება სოფლიოში პირველი ფაგების კვლევითი ინსტიტუტი, რომელიც მთლიანად მიეძღვნებოდა ამ ტექნოლოგიას. თუმცა იმავე ხელისუფლებას, რომელმაც დააფინანსა მეცნიერები, მათ სასიკვდილო გამოჩენი გამოაქვს გიორგი ელიავასთვის. და ის სისრულეშიც მოყავს. ფელიქს ტერელს საფრანგეთში გაქცევა უწევს. დღესდღეობით ეს ინსტიტუტი მსოფლიოში მოწინავეა და გიორგი ელიავას სახელს ატარებს და ჩვენ გვაძლევს სიამაყის საშუალებას საქართველოში. ბაქტერიოფაგები, ან უბრალოდ ფაგები, დედამიწაზე ყველაზე გავრცელებული მიკროორგანიზმები არიან. ისინი ყველგან არიან. ამ დარბაშიც კი ბაქტერიებთან ერთად უამრავი ფაგია. ერთი წვეთის ზღვისწყალი შეიძლება შეიცავდეს მილიონობით, ხოლო ადამიანის ორგანიზმი მილიარდობით ფაგს შეიცავს. ისინი ყველგან გვხვდებიან. წყალში ხმელეთზე ადამიანის კანსა თუ ორგანიზმში. და მათ უნიკალური მახასიათებლები აქვს და განსაკუთრებით ანტიბიოტიკებთან შედარებით. ისინი მკაცრად სპეციფიკურები არიან და ანადგურებენ მხოლოდ ბაქტერიებს. მათ არ აქვთ უნარი განადგურონ ადამიანის ცხოველის ან მცენარის უჯრედები, რაც მათ უპრეცედენტო უსაფრთხოებას უსვამს ხას ანტიბიოტიკებთან შედარებით. თუ ამ ორი სხვადასხვა ტექნოლოგიის ერთმანეთთან შედარება გვინდა, ანტიბიოტიკები შეგვიძლია მასობრივი განადგურების იარაღს შევადაროთ, ხოლო ფაგები სნაიპერს, რომელიც კონკრეტული ტერორისტის გასანადგურებლად არანადგურებს მშვიდობიან მოსახლეობას. კიდევ ერთი და ყველაზე მნიშვნელოვანი უნიკალური თვისება ფაგებს მათ შეუძლიათ გაანადგურონ ის ბაქტერიებიც კი, რომელთა წინააღმდეგ ანტიბიოტიკებიც კი უძღურნი არიან. ფაგები ფაქტობრივად სადილად მიირთმევენ ბაქტერიებს და ისინი ამას შემდეგნაირად აკეთებენ. ფაგი პოულობს ბაქტერიულ უჯრედს, ემაგრება მის კედელს და ბაქტერიაში უშვებს საკუთარ გენეტიკურ ინფორმაციას. გამრავლების შემდეგ ფაგები ხეთქავენ ბაქტერიას და აგრძელებენ სხვა ბაქტერიების განადგურებას ინფექციის ამოწურვამდე. თუმცა ერთიც უნდა აღინიშნოს, რომ ანტიბიოტიკების გამოყენება რიგ შემთხვევებში აუცილებელი არის, რიგი დაავადებების დროს, და ფაგებს მხოლოდ დამხმარე საშუალების ფუნქცია აკისრიათ. ბიოქიმიის ისტორია იმ პერიოდიდან იწყება, როდესაც საქართველოში კვლევით ინსტიტუტებს უწყდებათ დაფინანსება. ქვეყანაში ისადგურებს რთული და მძიმე სოციო-ეკონომიკური მდგომარეობა და ქარხნების უმეტესობა იხურება ან ჯართად იყიდება. ამ პერიოდისთვის უკვე 15 წლის გამოცდილების მქონე ბიოტექნოლოგი ალექსანდრე გოლიჯაშვილი, მამაჩემი, თავის კოლეგა ტექნოლოგებთან ერთად ბაქტერიოფაგის ინსტიტუტის საწარმოო ბაზაზე აფუძნებს პირველ სოფლიოში პირველ კომერციულ ფაგებზე დაფუძნებულ ფარმაცევტულ კომპანიას. როგორც გადმოცემით ვიცი, თავდაპირველად პირველი წლები ყველაზე რთულია, თუმცა ბმარწმენით და მინიმალური რესურსებით გუნდი ახერხებს და ინარჩუნებს ფაგის ტექნოლოგიურ ტრადიციას და ის შემდეგ დონეზე გადაყავს მომავალში. მას შემდეგ ბიოქიმფარმი სულად იმკვიდრებს სოფლიო ბაზარზე ერთ-ერთი ძირითადი მოთამაშის როლს ფაგების წარმოების მიმართულებით. 1926 წელს ანტიბიოტიკების აღმოჩენის შემდეგ ფაგები დავიწყებას მიეცემა, იქიდან გამომდინარე, რომ ის ჯერ კიდე განვითარების პროცესშია და დასავლეთში ფაგები
David Ebulia, whom says Pagara to Tardeba, Molenevi Sakatuo, Soda, Opili Subject of Kaushi's Kurnish. Sakatuo, Eamos of the Europe is an Opili Subject of Kaushi's Kurnish, Momara Gibbe Lichteba Paget. That is in it dress active at Gamu and ever over antibiotic of his alternative. Ori Tao is Salis Merit, that's what a Gamatit, French Equinit, Soplioshi Pirelli, Sashua Leva. Romelits antibiotic is challenged for the loss in the lower perimeter. Additionally, product is a special church of Pagas, from the bits in bacteria of Saskian and Gureben, from the Tatinal, the antibiotic is a good resistant of this problem, global with a complex problem. There is such a complex with Gomas. In several words, global with that problem. Sazogadoebis, Taurobis, Canon de Blebisada, Tutoli Trentaganis, Monazi Leobasta. And problem is gas rebels. Problem is arsis gas reba, and problem is gadachis nahevari. Jerky devar is tarchen in vitro, Cheukseva the processabis, checherebistro. Tarchen ilia, im apocalypse scenaris gadazaristro, Romosats, arsebis statistica business summit models. Sakatoshi, Tbilisi, Gotuas Puchala, Pagis technology with traditional Zeldeva. Momolis explained, global perspective. Resistant to this thing now.